20 წელიწადში არაფერი ხდებოდა ჩვენ საქმეში. 20 წელიწადში და სპეციალურად გაგეთა რომ პირისპირი გაგეთა. ეს არის შეგნებულად ადამიანების ჯგუფის მოფიქრებული საკითხი, რომ ასე მოყდარიყო. იმათი ჩამოყვანა. მით ჩამოიყვანა. ის ხალხი მონაწილეობს ამით. ჩვენ ტერიტორიაზე არის თატრების ცხვარი. ჩვენ ისა სათები ადგილები არ დარჩა. მაგისთვის რომ წაიღონ ცხვარი წაიღონ, ამოიღონ და სადაც კიდა წაიღონ ისეთ ადგილაზე რომ ხალხს არ უშლეს. ტერიტორია არ დარჩა რომ სათები მოვიტანოთ. იმიტომ რომ თავრობა ნახოთ რა სიტყვის და თუ არ არაფერს არ აბირებენ თავრობა ჩვენ ავალთა გარეკავთ აქ ცხვარი ქალაქში. ქალაქში ახალციხეში. პირდაპირ ახალციხეში. ჩვენ აღელვების ნიადაგზე თქვენ დაძარებული მხარე ხართ და კიდევ ვიღაცამ არ გამოგიწიოთ იქა და კიდევ რაღაცა დანაშაული არ ჩაგადენო. ამიტომ ვცდილობთ რომ ამენაერად ცივილიზებულად მოგვარდეს ეს საკითხი. თორე ამათი გასულა და თქვენი იქ ასულა და ამათი გამოყვანა ეს არის ყველაზე ისეთი ფორმა. რასაც შეიძლება რომ რაღაცა კონფლიქტი მოხდეს და აი ამ კონფლიქტს ვერიდებით.